წარსული ხო პროცესების ერთობლიობა არის და 80-იან 90-იან წლებში საქართველოში ძალიან ბევრი პროცესები და მოვლენები ხდებოდა და რადგან ეს პროცესები ჩვენს უახლოეს წარსულს წარმოადგენს, ზოგჯერ გვაქვს შეგრძნება, რომ თითქმის ყველაფერი ვიცით მასზე და ყველა ინფორმაცია გვაქვს ამ მოვლენებთან დაკავშირებით, მაგრამ მე როდესაც სხვადასხვა დისკუსიებს ისმენ, შეხვედრებსაც ასე რომ ვთქვათ, ადევნებ თვალყურს, ხვდები, რომ არის ძალიან ბევრი მოსაზრება ინფორმაცია, რომელიც მანამდე ვთქვათ არ გაგიგია ან არ მოგისმენია, თუნდაც განსხვავებული აზრი ამ მოვლენებთან დაკავშირებით და ეს რაღაც მომენტში კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რამდენად მნიშვნელოვანი არის ვისაუბროთ წარსულზე, მივენიჭოთ მას მნიშვნელობა და პარალელურად რაღაც მომენტში თუ არ ვსაუბრობთ ამ პროცესებზე, შესაბამისად თითქოს კავშირსაც ვკარგავთ ხო ამ პროცესების მიმართ და შესაბამისად იმ საზოგადოების მიმართაც, რომლის ნაწილიც ჩვენ ვართ. ჩვენ ესე შეგვიძლია ვთქვათ, წარსული, აი ამ წარსულზე, რომელზეც ვსაუბრობთ, როგორ ახდენს ზეგავლენას დღევანდელობაზეც, ხომ? თუნდაც ის მოვლენები პირდაპირ ასახვას პოვებს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ჩვენი წარსული და გააზრებული კონდეს სათანადო დონეზე. არაერთხელ მოგისმენია ფრაზა და რასაც ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად სწორია, რომ სწორედ წარსული ზეგავლენას ახდენს აწყოს და აწყო კიდე მომავალზე, ხო? ნამდვილად ესეა ეს. ესე ვთქვათ, ადამიანური ესეთი ურთიერთობები, რაც ამ წარსულში იყო, ადამიანური ტკივილი, ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია ამ კონფლიქტის ტრანსფორმაციაზე, ხო, რომელზეც ვსაუბრობთ, ეს არის აფხაზური, ეს არის ოსური კონფლიქტი, ადამიანების დამოკიდებულებები, ის თუ რად გამოიარეს მათ. ხშირად ვიძახთ, რომ ისტორია მეორდება. კი, ნამდვილად ესეა, ბევრი რაღაც მეორდება და ჩვენ მასზე ლაპარაკი, ანუ ისტორიაზე და წარსულზე გააზრებულად ლაპარაკი გმართებს, რომ სწორედ ამ განმეორებისას არ გავუშვათ ის შანსები, რომ რაღაც უკეთესობისკენ შევცვალოთ, ხომ? ადამიანი არის სოციალური არსება და მას ნამდვილად სჭირდება ყოველთვის კომუნიკაცია, ურთიერთობები. აქედან გამომდინარე, მხოლოდ რაღაც ფაქტებზე საუბარი და ამით საკითხის დამთავრება ვერ გადაჭრის პრობლემას. მას სჭირდება ბევრად კომპლექსური მიდგომა, ბევრად მეტის საუბარი და მოსმენა და გაზიარება. ერთი მხარეა, როდესაც მე შემიძლია რაღაც მოვისმინო, მაგრამ რამდენად შემიძლია აღვიქვა ეს და გავიზიარო, ეს კიდე ცალკე პრობლემასთან არის დაკავშირებული. სწორედ აქედან გამომდინარე, წარსულზე ხშირად საუბარი, უფრო მეტი ჩართულობა ამ თემაში, დაგვეხმარება ვფიქრობ, სათანადოდ გავიაზროთ, ესე ვთქვათ, ის ადამიანური ტკივილები და ადამიანური განცდები, რაც ამ პროცესებს უკავშირდება. თან ის მომენტიც არის, რომ როცა ვსაუბრობთ იმ რა მოვლენები ხდებოდა ხო წარსულში, ზუსტად ამ მოვლენებმა რაღაც მომენტში რომ გადავხედავთ სიტუაციას, ხვდებით, რომ ამ მოვლენებმა განაპირობას კონფლიქტში არსებული საზოგადოებების, ასე რომ ვთქვათ, დაშორიშორება და კავშირის გაწყვეტა ამ საზოგადოებებს შორის. მაგალითად, ჩვენ ძალიან მცირე ინფორმაცია გვაქვს იმ პროცესებზე, რაც გაიარა აფხაზურმა საზოგადოებამ, ოსურმა საზოგადოებამ ხო 90-იან წლებში. პარალელურად ასევე მათაც ძალიან მცირე ინფორმაცია აქვს იმ პროცესებზე, რაც ჩვენ ქართულმა საზოგადოებამ გავიარეთ ხო იმ პერიოდში. შესაბამისად, როგორც ჩვენ თქვი, ადამიანი სოციალური არსებაა და კომუნიკაცია აუცილებლად საჭიროებას წარმოადგენს, ხო? და შესაბამისად აუცილებელი არის, რომ არსებობდეს სივრცეები, რაც ხელს შეუწყობს ადამიანების პირადი ისტორიების გაზიარებას, პირადი გამოცდილებების, მოსაზრებების გაზიარებას, რომელიც შეიძლება განსხვავებული იყოს ერთმანეთისგან. გარდა ამისა, აუცილებელია აღვნიშნოთ ადამიანების ჩართულობა, ხო? პირადად ჩემ გამოცდილებაზე შემიძლია ვთქვა, რამდენად საინტერესოა, როდესაც ამა თუ იმ პროცესში, ამა თუ იმ დისკუსიაში თუნდაც ბევრი ადამიანია ჩართული. იქიდან გამომდინარე, რომ აქ იკვეთება უკვე სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ნაზრებები, განსხვავებული, უმეტესი მათგანი არის ხოლმე განსხვავებული და უფრო ეს გიბიძგებს, ნებით თუ უნებლიეთ უნდა დაფიქრდე შენ უკვე ამ კონკრეტული მონაკვეთის, ამ კონკრეტული ისტორიული მონაკვეთის ხანაირად დანახვაზე, ხო? აქ გადადის მსჯელობა არა როგორც ისტორიაზე, როგორც ფაქტების ერთობლიობაზე, არამედ უკვე ადამიანურ ტკივილზე მიდის აქ საუბარი, ხო? ადამიანებს შეგვიძლია ერთმანეთს გაუზიაროთ, მეც ბევრჯერ ვქონია ეს, რომ გამიზიარებია თუნდაც ის მეხსიერება, ის ესე ვთქვათ, მონაკვეთი, ესე ვთქვათ, ძალიან ისეთი რთულად დასამახსოვრებელი და რთულად აღსაქმელი სხვებისთვის და ძალიან საინტერესო ნაზრებებიც კი მომისმენია მათგან. აქედან გამომდინარე,
გამომდინარე, საზოგადოებების ინდივიდების ჩართულობა და ხშირი ჩართულობა ბევრად უფრო მეტ, ესე ვთქვათ, პირველ რიგში ბევრად უფრო მეტ მასშტაბებს წენს, რაც ნამდვილად მნიშვნელოვანია და მეორე მხრივ ბევრად უფრო ფართოდ გააზრება ხდება ამ პროცესების, რაც ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში უფრო, ესე ვთქვათ, მეტ საშუალებას გვაძლევს იმისას, რომ ესა თუ ის კონფლიქტი, ესა თუ ის მოვლენა სწორად დავინახოთ და სწორად გავაანალიზოთ. აუცილებლად დავამატებდი იმასაც, რომ კონფლიქტის ტრანსფორმაცია სწორედ ვფიქრობ აქედან უნდა დაიწყოს. არ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ უკვე მოგვარებაზე ან ესეთ საკითხებზე, ესეთ ბევრად კომპლექსურ საკითხებზე, მაშინ როცა ჩვენ უბრალოდ არ შეგვიძლია ერთმანეთის მოსმენა, ხო და ერთმანეთის გაგება. იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, გვაქვს ბევრი ადამიანური ტრაგედია, რომლის გაგება და შეჯერება ნამდვილად არ არის მარტივი საქმე, ეს ნამდვილად რთულია, იმიტომ რომ თუ ერთ მხარეს ყავს დაზარალებული, აქეთ მხარესაც არის და ორივეს აქვს თავისი სიმართლე, ხო? აქედან გამომდინარე, პირველ რიგში არის ის წარსულზე საუბარი, წარსულის გააზრება სათანადო დონეზე და აი ამის შემდეგ უკვე შემდეგი ეტაპების გავლა.